მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ეთერშია ბოღმა პოეზია და მე მისი წამყვანი და ავტორი ანზორ ბოტიშვილი გახლავართ. და ჩემი თანაწამყვანი ულამაზესი და უსათუთესი ლალი ტროლაძე. ლალი მაგიჟებ ლალი. პოსტებში მე ვარ მამაცი და უნდობელი ტროლი ვარ. ინტერნეტში ვარ ვაჟკაცი, ცხოვრებაში კი ჩმორი ვარ. თუ რამე პოსტი დავწერე, იცოდე დარხეული გაქვს. ლანძღვას ვერ გადაურჩები, 300 აკაუნტი მაქვს. თარიცხულ გასამჯელოში არ უნდა იყოს ტოლობა. 10 ლარად ბოტი დაფასდეს, 70-ად ტროლობა. ლალი, შენ გენაცვალე, ლალი მაგიჟებ, ლალი. ზურა, ზურა, დათო, დათო, ნიკა, ნიკა, გიო, გიო, ყველა ჩემი პეიჯია ბოღმა რომ გადმოვამთხიო. ახრ, რა მაგარი ხარ. როგორ მინდა მთელი თვის ბოღმა ერთ დიდ ვედროში ბლომად ჩავასხა. მერე მთელ ქალაქს ჩამოვუქროლო და დრონით ნაცებს თავზე დავასხა. აკაუნტიდან ტროლი აფრინდა. ბოღმის გარეშე არ ვარ დამრჩენი. 100 კაცს ვაგინე ნათესავები, 150 კიდე გამჩენი. ვაუ! ბოღმის გარეშე არ შემიძლია. რადგან ტროლად ვარ დაბადებული. მამაჩემს გუშინ ძაღლი ვეძახე, მკვდარ ბაბუას კი ჩაძაღლებული. ოჯახის წევრსაც კი აღარ ვინდობ, უკვე ისე ვარ განაგლებული. აბა, გგონიათ რამე ნიჭი მაქვს, ამიტომ გავხდი წარმატებული. ორშაბათს გოგონა გავიცანი. გოგო და ნახატი კალმისანი. მის პროფილს როცა გადავხედე, სამშაბათს გამიხდა საფიცარი. ოთხშაბათს დამატება გავუგზავნე და თავს მოსაკლავად ვიმეტებდი. 10 აკაუნთი დავუხსენი ჩემი ეჭვები და იმედები. ხუთშაბათს პასუხი მომივიდა. ვაიმე ბედო უკეთურო, საეჭვო აკაუნთი გაქვსო, ტროლი ხო არ ხარო, უბედურო. მე ახლა თავის მომკვლელი ვარ. გონია მაგას ამით გავახარებ? მე აბა რისი ტროლბოტი ვარ, კომენტარს დაუწერ და გავამწარებ. ვახ, რა მაგარი ხარ. ძალიან მინდა აკაცუკები. დიდ ვანაში რომ ერთად წავასხა. მერე ავიღო დიდი ბალონი და ცხელი მჟავა ტანზე დავასხა. გენაცვალე. შენ გენაცვალე, დაასხი მაგათ სისხლი დავლიე. განსხვავებული აზრი ბძულს და მისი აკაცუკები. მინდა ყოველ დღე ვაგინო მათ კარგი სტრაკაცუკები. მიტინგებზე მატება. გამოვიდა ამინადი. ევროპაშიც მხარდამჭერი გაიმართა სამიტი. ამ ხალხს ამდენს რატომ უთმენთ? დაგიცურდათ კრამიტი. ცოტა წყალი მიასხით და უფრო მეტი კამიტი. კამიტი უნდა დაასხა მაგაც უკვე და დაწამლო. ლალი! ლალი! ჩემო ლალი! რა, ტროლო ანზორი. დედაჩემი რომ გალანძღე, ეგ არ არის პაზორი? ჩემ ბიძაშვილს რომ ეძახე კომენტარში ნაგავი? ჩემ დას რომ წერ, ღორი ხარო თანაც კაი საკლავი? მამიდაჩემს რომ აგინე შენ გგონია ვერ ვნახე? მერე შენ რომ ჩემ ბებიას ღორის სტილი ეძახე? ჩემ სტუდენტ ძმას რომ უწერდი აკაცუკო ვირო? ბაბუაჩემს რომ მისწერე ბოდიში და სირო? რადგან ასე ვეუბნები, რადგან გინდა გავცეცხლდე. დამიბრუნე ჩემი ბოღმა მე რომ გუშინ გასესხე. არც ტროლობა მომწონს შენი, აღარც შენი თვალები. ბუტე ბუტე გაგებუტე, აღარ გებოღმავები. დალის მიწერ.. დალი, დალი, ჩემი დალი. გადაცემის სპონსორია PSP. ყველაფერი რაც თქვენს ჯანმრთელობასა და სილამაზეს სჭირდება. PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. პინექსი. 1 კილოგრამი ამანათი ჩინეთიდან 8 დოლარად. მიწოდება 5 დღეში. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.